This, wow, sad mode. Am gândit să vorbim de doar vorbim să fie. Nu este ce a fost la cei cum a trindat când a să vorbim adrelu ca să vorbim de cele de la unăvit și ei cam este lor să fie de prim. Actul de anul ar fi lebit cu leva și așa mindina reu de la mindina reu de la mindina va mindina că sunt lor să fie de prim. Da, ce am zis doctorul, ăsta, urmăvam, și am imaculărit că de un prom obțes s-a cunoscut cu levitii, s-a cunoscut și intensificația. Da, albate, s-a reetetit în tavarii mizezi, în zgamut, la dau cu destul, s-a pe șefului de voi, RT-ului, s-a mers în levitii RT-ului, mesilului, instituții, Rămâsat s-a tăvășit, ce-au îngheba, ce-au îngăugă, Pardon, iar cu Lucașvili. Deci, vă câteva ce vă fele prezentația Arsebului proiect de visa, da, s-a mămălut, e bine și așa, adresare Isaac Menebar, unul este urmărit așa tormen, înțeles ca gaiția Universitatea Institutis Veselí bych měl být ani vartu lepita, že musíme dostat úplně vážně dělat. Rázec rázec dále měli vůbec periodičku. Tak bude první prezentace vícem dek, bude třeba sášlo vyvolat, když tam máte ty režimy, ty podíle to určitě zuba. Podle mě. Mohli jsme mít souhlas. Vyvolal jsem vůbec ani tím agilem, když jsem měl vyspět. Da, însuși rom, visau pro, imi sunt dacă și regătura, am rămâne pe pot, cum mi se dă pus șecuna, aia bazează arse gops, dar asa orientație în martule pe vigoax. Trita dimisia Institutului Sa Aris, tanamidro ebuleu visau cu doze, Magal Haris Hovani, Hilis Mohanis, inovațiuri, tehnologie, vișen mușarba, anti-adaptația de mizodeba, Sakartolos, Mehileovit, dacă au ebuleu pe mele. Logul bătrân al așa magnișna, zogat colegii, Mihaela obis putrit, mîndin are obdam, evagi mă menaje obisă, dar mă vine obis institutis cu discuș, tăuți tău, dar unde disa amșau a cât are boli, institutis tân amșau le bismi, dar iarulat, is institutin am dat zare sau bari, da, drita din martule bari, sunt gazelier des, colegii Mihaela obis putrit, tăgmat gesim, bazas, romelit, evagi mă menaje obis institutis tân bolis. Ամեցնի ռոգլայութի պոտենցիալի պարտիկուլատ տարմուադգես ամենցիտությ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  Սարմոյ բաստանդակավշիր է վիտ, ոլծրի ուրատ մոսապալի խիլի սահարի դախրով տասորմուս դահատետասը դա որասոցի ատաստորնամդ է, թումցա արիս գիտուս ալիան սա ինտերեսում մունացեմի գոչվեն եմս, թուր ացելի ու Ertet tradițiul de țampanii mimartule ba, visi și musau ale. Colțul iura taris, măcar de oreta stormețas, și adică de s-a mus de 8 milion dolari. Mașinul de s-a zis, poziția, am mers Mihilovis, ertet țampanii mimartule ba, și adică de 8 milion de s-a mus de 8 milion. Hili ușualot, hili se exporte și mulțe în miare, 8 milion nahevari, dar plus hili, tu ai nebit, 8 milion nahevari. Շետար եպիսպիս տրադիցի ուլի, դկուս ամպանի մանքուլ դա ուրկայի մինիրալ ուլի, դա նայից կլեպիս եկսպորտի, շիատմին սուլ ուլոգությած գրամետ մինիրանց։ Կամդինարի ակետան պրակտիկուլա չելու բա ուտկա
დავითაოთ სტადიო ძალიან დიდი პრობლემატიკა რომელიც მოიცავს მეხილეობას შეუძლებელია რომ ერთი მეხილეობის ინსტიტუტის პარკებში მოიცვათ ყველა ეს მიმართულება ამიტომ არის რამდენიმე ძირითადი ორიენტირი რომელზეც იქნება საუბარი და მუშაობა წარიმართება კერძოდ ძველი ტრადიციული მიმართულება ეს არის ადგილობრივი გენოფონდის მოძიება მათი შესწავლა და დაბრუნება წარმოებისათვის ანუ რეკომენდება წარმოებაში, ასევე ახალი პერსპექტიული ჯიშების შესწავლა, მათი ბიოლოგიურ-სამეურნეო თვისებების გამოცდა და რეკომენდირება ფერმერებისთვის, ხეხილის ინტენსიური ტიპის ბაღის ფორმირების მეთოდების აპროვებაცია, სასელექციო სამუშაოების წარმოება და სარგავი მასალის წარმოების პროგრესული ტექნოლოგიების შემუშავება. Თავისთავად სტადიო მეხილეობის ინსტიტუტში ჭირდება ბაზები, რადგან კვლევები მეხილეობის კუთხით არის პირდაპირ დამოკიდებული ექსპერიმენტზე, პირდაპირ დამოკიდებული არის ბაღების არსებობაზე და მათი გამოცდაზე. რა გვაქვს ახლა ამჟამად ჩვენი რესურსები? ეს არის სკრის ექსპერიმენტალური სადგური, სადაც იგეგმება ინტენსიური ტიპის სადემონსტრაციო ბაღების მოწყობა, საკოლექციო ნარგავების, ასე ვთქვათ, მოყვანა წესრიგში და ექსპერიმენტალური სანების მოწყობა, რომელიც საორიენტაციო დაგეგმილია მიმდინარე წლის შემოდგომიდან. გარდა ამისა გვაქვს პერსპექტიული მიმართულება მუხრანის ბაზასთან დაკავშირებით, სადაც იგეგმება რამდენიმე ღონისძიება, კერძოდ ადგილობრივი ჯიშების კოლექციის მოწყობა, ინტროდუცირებული ჯიშების კოლექციის მოწყობა, სხვა ფორმირების სადემონსტრაციო ნაკვეთის მოწყობა და სელექციის ნაკვეთის მოწყობა. რა კვლევებს ვაწარმოებთ ამჯერად? ძირითადი კვლევა მეხილეობის ინსტიტუტის უფის მია, რომელიც განხორციელდა 2012 წელს, ეს იყო ხეხილის გენოფონდის მოძიება და ახალი ინტროდუცირებული ჯიშების ბიოლოგიური სამეურნეო თვისებების შესწავლა. ანუ ამ ორი მიმართულებით მიმდინარეობს ამჯერად კვლევები. იგეგმება საორიენტაციო რამდენიმე მიმართულება, რომელსაც გამახვილდება ჩვენ მოყურადღება. ეს არის ინტენსიური ტიპის ბაღების ფორმირების ახალი კონსტრუქციები, ნუშის ახალი გვიანმოყვავილე ჯიშების გამოცდა, თხილის სელექციური ჯიშების შესწავლა, კაკლის ლატერალური ჯიშების შესწავლა, ასევე ბლის ნაგალას აძირების სელექცია. ზოგადად ეს არის ის კვლევების მიმართულებები, რომელიც ვფიქრობთ, რომ მომავალში ვიმუშავებთ. გარდა ამისა, სამეცნიერო მიმართულებისა პრაქტიკული კუთხით ფერმერებს ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ასევე აგრობიზნესით დაინტერესებულ პიროვნებებს, ბაღის პროექტების შედგენა, ჯიშების შერჩევა რეკომენდება, ბაღის გაშენების სქემების შერჩევა, მორწყვის და ფერტიგაციის რეჟიმების რეკომენდირება და სხვა ფორმირების ტრენინგი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ ბაღში და სოფელში. ამ ეტაპზე მეხილეობის ინსტიტუტი გეგმავს საკმაოდ ისე ვთქვათ საზღვარგარეთ აპრობირებული სწავლების ტიპის გამოყენებას, ეს არის ეგრეთ წოდებული მოკლე კურსები. ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ ჩავატაროთ მიხილეობაში მოკლე კურსი. შესაბამისი სერტიფიკატის გაცემით ეს იქნება ორდღიანი ღონისძიება. ვფიქრობთ, იმ ხალხს, ვინც დაინტერესებულები არიან, როგორც სამრეწველო წარმოებით ხილის კუთხით, თუნდაც სამოყვარულო დონეზე, შესაძლებლობა გვექნება ორი დღის განმავლობაში ინტენსიურად სასაფუძვლე, საბაზისო განათლება ამ კუთხით მათ მივცეთ. გარდა ამისა დაგეგმილი გვაქვს მეორე ღონისძიება ნოემბრის თვეში, ეს იქნება სხვა ფორმირების მოკლე კურსი სხვადასხვა კულტურებთან მიმართებაში, რაც შეეხება რომელ კულტურებზე იქნება ორიენტაცია აღებული. ჩვენ ამის გამო გვაქვს სპეციალური გამოკითხვის ფურცლები, რათა გავარკვიოთ, რომელ კულტურაზე იქნება უფრო მეტი მოთხოვნა რა ტიპის სხვა ფორმირებთან დაკავშირებით. აი ეს არის მოკლედ ის მიმართულებები, რომელთაც ამ ეტაპზე ვფიქრობთ, რომ გავაკეთოთ ორიენტირება მომავალი სამუშაოების განხორციელებისათვის. თუ რამე შეკითხვები იქნება, შევეცდები, რომ გავცე პასუხი ამ შეკითხვებს. შეკითხვების შემთხვევაში გადავა შემდგომ პრეზენტაციაზე, შესაძლებელია. პირველი კითხვა ყოველთვის ჭირს ხოლმე და მე. Yeah.
ტრენინგები ისრაელში, ამერიკის უნივერსიტეტში ქალში. Და იქ თავი ყურადღება და ერთ-ერთი პრობლემა გარდა იმისა, რომ ფილმებში მიიღებ მოსავალს, არის მოსავლამდე მოვლა, ანუ სანამ აიღებ pre-harvesting და after-harvesting. Ანუ რო აიღებ მოსავალს, მერე მისი დაბინავება და მოვლა. Იმიტომ ვიცით ხო, ძალიან ბევრი ხილი ერთ როლად იწიფება, ძალიან ბევრი ფერმერს აქვს ეს როლად, რაც ბაზარზე ფას ძალიან აქდებს, ვერი ნახავენ სათანადო და შემდეგ ძალიან იაფად მიწევს გაყიდვა. Და ეს ხანგრძლივი არ არის, ორ საფქვეში უკვე აღძრულია და ვერ ნახავ. აი ამ მოკლე კურსებში ხო ვარ გათვალისწინებული, რომ ჩასვათ ამ წელს გავსი კუთხით, გადამზადება მათი, ანუ უკვე აქვთ ბაღები, მოყავთ მოსავალი, მაგრამ როგორ მოუვალონ ამ მოსავალს, რაც ალბათ ძალიან დაეხმარება და დიდი ხეჭენი აქვს მოსავალს და უკეთეს ფასად გაყიდო მომდევნო. დიმანო ძალიან კარგი ხო, თავისთავად პოსტ-ჰარვესტინგი ანუ მოსავლის აღების შემდგომ პირველად დამუშავება არის საკმაოდ მნიშვნელოვანი მიმართულება. ზოგადად გეგმავთ ერთ-ერთი ლექციის წაკითხვას ამ მიმართულებითაც, თუმცა ამ ეტაპზე თქვა საბაზისო წამყვანი მიმართულება არ გვიქნება მოთხოვნა შესაბამისი კითხვარების მიხედვით. შესაძლებელია ეს თემა არის საკმაოდ რთული და საკმაოდ ცივი ოლისტევადი, რომლის პრაქტიკულად მოთავსება მიხილეობის კურსის მთლიან ფარგლებში შეიძლება ერთი-ორი დღე ცალკე დაჭირდეს მის ჩატარებას. თუ იქნება მოთხოვნა შეიძლება ცალკე ჩავატაროთ. სხვა შემთხვევაში ერთ-ერთი ლექცია აუცილებლად იქნება მიძღვნილი ამ საკითხს, იმიტომ რომ არის საკითხი, რომელიც დაკავშირებულია პირდაპირ შეიძლება მოსავალი მიიღოთ, მაგრამ თუ ის რეს არეალიზაციო ვერ მიიყვანეთ შესაბამის მდგომარეობამდე, პრაქტიკულად მისი გამოყენება შეუძლებელია. ამიტომ ეს გათვალისწინებული იქნება. თუ იქნება მოთხოვნა, ცალკე მოკლე კურს გავაკეთებთ ერთდღიანს თვითონ პოსტ-ჰარვესტ ინვენტრიდან დაკავშირებით. ადლობა. გარკვეული კუთხით ეს დაკავშირებულია გადამუშავებასთან. გარკვეული კუთხით ეს საკითხი დაკავშირებულია გადამუშავებასთან და ამ მხრივ რაპონიზირების ჩატარებასთან. თავისთავად ერთი რაღაც საკითხი მინდა გამოვიყენო. როდესაც იდეა მუშაობა ინსტიტუტის წამყვან მიმართულებებთან დაკავშირებით, პირველად ჰქონდა ძალიან ცუდად ბევრი ჩამონათვალი, მაგრამ მე შემდგომში მივხვდი, რეალურად ყველაზე უფრო კარგია დაისახოს ის ღონისძიებები, ის მიმართულებები, რომლის გადაწყვეტაც ტელეციტებულ მოცემულ რესურსს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გადამუშავება არის მნიშვნელოვანი მიმართულება, ისე როგორც პოსტ-ჰარვესტინგი ამ შენახვა. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ შეიძლება სხვა მიმართულება აფაროს გადამუშავების მიმართულება, ეს კუთხე შეიძლება იყოს უფრო მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ რესურსებით ჩვენ ვართ უფრო ორიენტირებული, ვიწრო სპეციალიზაცია უფრო მეხილეობა. გადამუშავება ეს ტექნოლოგიური კომპონენტებით შედგენილი მხარე და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, ჩვენ რაღაც ნაწილში უნდა პირველად სასაქონლო დამუშავების დონეზე, დახარისხების დონეზე შეიძლება მივიდეს. პირველადი გადამუშავება დამუშავება. პირველადი სასაქონლო დამუშავება, ანუ იგივე პოსტ-ჰარვესტ ინვენტრი ნიშნავს დახარისხების და სხვა სხვა ღონისძიების არალაპარაკი გადამუშავება. რომ მეურნეობის არა, გადამუშავების თემა სხვა არის, რაც შეიძლება შენახვა დამუშავება, ეს არის ასე ვთქვათ მეხილეობის მიმართულების კომპონენტი. ალბათ ეს ზაირა უკვე დარჩაებით, რომ ის ასე ვთქვათ შენახვა გადამუშავების დედოფალია და აქედან გამომდინარე ის აგროტექნიკური ღონისძიებები, რასაც მეხილეობის ინსტიტუტი გააკეთებს, მას მოსდევს შენახვა და გადამუშავებაც. ისე რომ ქალბატონ ზაირა, თქვენი როლი აქ ძალიან დიდი იქნება. Ასან დაკავშირებით. მე ფაქტორის
Am etapze, ziua de mimartulebi. Დიდი მადლობა ბატონო მიხეილ ამ კითხვასთან დაკავშირებით. თავისთავად შენახვის კომპონენტი იყო მიხილეობის ეს მებაღები ვენახეობის ეს კუთხის ერთ-ერთი წამყვანი ნაწილი და მოიაზრებოდა მიხილეობის კუთხით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სასურველი იქნება და კარგი იქნება იყოს ეს მოცემული ჩვენ მიმართულებაში. Am mărturisit că am mișcat, dar ce se va gândi mișcat? Componente, elemente ale tehnologiei naționale. Sau orientație, mă bagă mișcile obișnuite, am asaltat urmă. Să vedem. Etichetă pentru ce? Cartea Europa. Მეთოდების გამოყენებას. ჩემი შეკითხვა იყო, აქი შეკითხვა კი არა, სულმედიც იყო აქედან მომდინარე. 15 წელი თავად ვიყავი ამ გამოყენებების გამგებლო, ფიქრობ, რომ ეს გასაძლიერებელი იქნება. ფიქრობ, რომ ეს საკითხი განსახილველია, ალბათ განვიხილავთ ამის დეტალებს. თუ ასე ვთქვათ, ჩვენი მიმართულებაში იქნება მოაზრებული ჩვენი კერები. აბსოლუტურად ძალიან დადებითად ამის განწყობილები. Da, rău, acum unde gândesc că azi vreau titlul institutului să mă plus. Mă rog, picro pro mai întâi tema a romelit să gândesc că lui era tam gândul și de gat. Mi-este o lichne mai zgadat cu tine barat, lichne ba sau pe tot sunt. Acum doar, ახან შეკითხები არ არის გადავალ თემაზე, რომელიც ეხებოდა უშუალოდ მიხილეობის ჯგუფის მიერ წარმართულ სამუშაოს, რომელიც განხორციელდა 2012 წელს. თემა იყო საქართველოს ხალხის ადგილობრივი გენოფონდის მოძიება, კონსერვაცია და მისი გამოყენების პოტენციალის შეფასება. თავისთავად თემა არის საკმაოდ დიდი და ფუნდამენტალური. Amitom, gasul ăsta ar martule că n-am hot erti mi martule, ba am colevisa, dar ce ați măcar tangzele, grupi am mi martule nu și au vas. Zivita din mizani am colevisa aris cartul gișevis, romle ți am etat ze ganit stii în gișul eluzias, anul realurat matita am opra cu colecție și arteva, elele la gaucine ar da isăti zuelim. Sacmaut, magali haris comanist. Sfârșitul culturii bijișebi, როგორც are მაგალითად მსხლის ქეჩეჩური, პრაქტიკულად ძალიან ნაკლებია და ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ თვითონ ექსპედიციების პერიოდში. Პრაქტიკულად ძალიან მცირე რაოდენობით არის შემორჩენილი ვაშლი თუ რაშაული, რომელიც ძველი ვაშლია, ასევე აბილაური და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, კვლევის ძირითადი მიზანი იყო ეს ყველა ჯიში, რომელიც ამ ეტაპზე გადაშენების წინ პირად დგას, ექსპედიციური გზებით ჩავეტარებინა მათი მოძიება, დაფიქსირება. დაფიქსირებისათვის ვიყენებდით ჩვეულებრივ GPS სისტემას, ანუ სტანდარტული მეთოდოლოგიის მიხედვით ეძებდით მოცემულ ჯიშს, აღწერის და მიხედვით ვადარებდით რამდენად შეესაბამება და არსებულ აღწერებს. Ან თვითონ ფერმერთან ან პიროვნებასთან, ვისაც ჰქონდა მსგავსი გამოცდილება, ამოწმებდით ამ კულტურის ან ჯიშის დასახელებას და აგეთებდით მის აღნიშნას. ეს იყო ერთი მიმართულება, შესაბამისად ჯიშების on-farm კონსერვაციის მიმართულებით, რომ დაგვეფიქსირებინა თითოეული ჯიში ადგილზე. და მესამე მიმართულება უშუალოდ ამ ინდივიდების ბიოლოგიური სამეურნეო თვისებების შესწავლა, ფენოტიპირების მეთოდების სხვადასხვა დესკრიპტორების საშუალებით, რომელიც ამ ეტაპზე იყო ხელმისაწვდომი დომინი. ჯგუფს წარმოგიდგენთ, ძირითადად ექვსკაციანი ჯგუფი, მეშვიდე მე ვიყავი, რომელიც ამ სამუშაოს ატარებდა. ბატონი გუგურიძეა, ვაჟა კვალიაშვილი, ბატონი ლალი გოგინაო, ბატონი ნატომიკაძე, ბატონი ნანა მირეკაძე და ბატონი მაია ბარათაშვილი.
Standardului metodologiei gamutanului, acesta este în opunere cu ecologul geografiul și sau la expediție vizit, obi-gris metodologie, am zis biodiversitis metodologia, dar o descriptoare cu teorii culturii să afteri să atunci. Gisruki și cum se atunci gamutanului în computerul programă cu clierze. Rasa mușeoi bi ikna și srule buli, tirita expediție bi în această regulă, când cu cază hedat expediție vis regionems, anu, mulțului o cahetii, primul cartli, s-a migrelu, s-a mțe geaua hetii, racea leciumii, s-a această regulă igna. Cu la uite s-a șum, s-a mușeau pe buzie biscutrit. Dar însă a interesul expediția cum da ce s-a mțe geaua hetii, am o cine, toată și ori, aspinzis raion și ertetii fermeri, pirole, Să sacutare inițiativă, cum da unicalul ei, zuelii cartul Gisevis colecția, problema spre atât că ți-aș fi oricum obțăut, dar eu vreau să-ți zici și numai ce în movie, interesant că geau ofetii, dar mi-a luat bine vrit, am fi numai băstat Nicou, am o crevi, am înțeles, cu atât care nici nu l-au ani picrotron, ce de gicum da ce în expediției sa, cu în hedeau scoadă scoa genotipe, scoadă scoa Gisevis. Expediția s-a migrelu și Romanii drumul de alianța interesul formei pe cursul așelis, se înscris, se caclis, expediția Raceașii, scoată cu oameni martul levit, pe cursul caclă la oameni cultură, pe cursul cutfit, se adică lucru, e gișe, pe cursul zi, pe cursul cutfit, cafeci, caclă la oameni cultură, pe cursul martul levit, chili, cacalis, poziție, pe. Am etapisatuis, Uzebuli, spadă spomenul mărturilor, șemdegi erau de nou ghișită forma, dar acolo e tu așa, sau nu zăt ormete ghișită forma, scris ormul, dar va ghișită forma, cum și scuti forma. E croani cultură bizare, însă ai întors o formă, bijolul să te amarci, ati forma, e când am uzebuli, nu-ți fari, se cusi forma, maciori, cartului, adică lui Sahia Obebis, caclis, prameti ghișită forma, trilis, o zdau cu ghișită forma, e când am uzebuli, acolo e Dar da, mi se țapă cum da, mi m-ar tuleba scris genopunt, ci scrași ar să văciuni genopunt din colecția romeliți. Am etap să îi leu de să așoare văd cu cea cu tare vina, dar cu olii morfologii unii și nevi să afțera, romeliți mi-a uitat zic în acea tare voli cu leuat, mi-a hedat să tuti un adgius, s-a dat țari. Excel file s-a țarmut genul, upovis mi-a hedut, cea tare voli Am zita de niște bici, a zgudul niște bici. Nu cred că prohe, țărlian de azi. Potului, mi se zi o isro. Eu am copii, am colecția și ce în alcun, dar am nimic la copii cum am tot de misi actele, ca pe tăi bine. Atunci mi s-a dat lucrul din opunct din colecție și s-au la cea tarda, dar acolo mi-a fost de aia, tici și forma, atunci mi s-a și s-au la lichna, fotografii regulichna, și s-au la lichna, tu poți descriptoare, sunt pe lui. Trilis prameti adgilobriu gjish forma e kemi modzebuli, ati she stavla chatarda. Da kaklis danushi zalen saintereso formebi, atchoris chedarevit gvionmo qavel mushi saintereso formebi kemi modzebuli, aseve kaklis pshtel naqopa formebi. Kengroani kulturebis avnishnelo zalen saintereso shedegebi komda mutskhartan dakavshirebit, akhaltsikhis regionshi modzebuli qo chvens mier. Mulțumesc, Zalin, s-a interesat formă, mai ce este cartul să află o dubi. La ce e bate slovan de purpurne, cultură, bază zresit, zita ce au atat trei ani de mii matule, vita afera, e sa scher, ce e nazar de potole, n-a pe biro, nu știa să-l luați. Ce să vă misat genotipe bi, tata ne lichna, gisru caze, ce să vă misat certele bi smicări, când credea tam și tu așa trili, spoziție, scahă de sredion și, Da, arsebuli kulevebis shedegat, ikna shemushavebuli elektronuli versia, pirveladi varianti, adgilobrivi gjishebis broshura, sadat tamoqrelia am etape 74 gjishi, kuleva realulat, vinianitsasat gagdzeldeba, pikrotro es raodenoba avat sadagats 100 gjishamdi, 120 gjishamdi da shemgomshi igegneba misi elektronuli format gamarchen. Հեկելիս պորմը մինար, աձմոց եվ ուլիկնա, ոտցի ժիշի սակարմեն մասալա,
აღე ბული იქნა და სამკნობლად გასამრავლება მუნუალში კოლექციაში იყოს დამოკიდებული. Sul მოძიებული ჰქონდა 180 გენოტიპი. Გაკეთდა მონაცემთა ბაზა Excel წვლილში, დესკრიპტორების მიხედვით აღწერილი იქნა გარკვეული რაოდენობის გენოტიპები, განხორციელდა ადმის ადგილობრივი სელექციური ჯიშების მორფოლოგიური ნიშნების აღწერა, განხორციელდა მოძიებული ფორმების ფოტოგრაფირება, მოამზადა ბროშურა, გარდა ამისა ადგილობრივი ჯიშების გისრუკა არის შემუშავებული. Ai smoklet rats, mi-a dat metcoa în colevast, am dat și revit rats, ca tata, da, sutres, ca s-a realizat cel de ba, am colevit și în digieta pi, muzibis cu trit, a să-i matriu postul popis și s-a ales zid, dar atât mai unda, da, ori martul eva, a hali colecție și de gheo. Moți obar, este să ați saca în masala, ești nu va avea bulit, a să-mi realizat. Și echipa, tu ești, nu mai știu, este un post. Atunci, când moviți, dacă e un punct de șecură, e smasă de alea, gardi, e un tone, e șemos, e alea, e alea, e alea, e alea, e alea, e concurenția, e gardi, e alea. Magar, ce mi s-a zis, am zis, vizita, da, mi s-a zis, s-a selecționat ușa obiectiv, se mi-a zis, mama, s-a sacul, o hirse, mi-a dat gama, e ce vrem, s-a putrevit, te sudovani, ce e cartul ușa. Rogorța, vașele, mishali, ai, un comunicat, iată, mi-a zis, eu, Zalian, m-a mai hadis, s-a sacul, m-a mai hadis. Am tu asta zis, ai, introducere, un bicișe, mi-a zis, gama, tu ești, tu asta zis, tu, igiegul, bă, am, ai, ce s-a zis. Ჩვენს პირობებში რომ მიეცეს რეკომენდაცია ამა თუ იმ რეგიონში. აი ამ მიმართულებით თუ გავიტოვოთ რომ ნამდვილად კარგი კითხვა და ჩვენ საუბრობთ უბრალოდ მე არ დამწყია საუბარი გენოფონდის მნიშვნელობაზე. ეს არის რეალურად იმ გენების შენარჩუნება, რომელიც ალფური სელექციის შედეგად მიღებული იქნა ჩვენი წინაპრების მიმართ. რეალურად ჩვენი ვალეა ის შევინახოთ, ეს არის ერთი მიმართულება. მეორე ცნობილი ფაქტია, რომ რეალურად ამ ხალხურ ჯიშებს ახასიათებს ძალიან ბევრი მეურნეო ძვირფასი თავისებურებები. თუნდაც ვაშლის კულტურისთვის ავიღოთ, არსებობს ჯიში ქართული სინაპი, რომელიც გამოირჩევა ერთ-ერთ დონორად არის მიჩნეული, როგორც გვიან მოყვავილე კულტურისა. ანუ გვიან ყვავის ეს ჯიში, აქედან გამომდინარე განაპირობებს მის გადაცემას, ენების გადაცემას შემდგომ თაობაში. თავისთავად სასელექციო მიმართულება არის ერთი მიმართულება. თუმცა თვლით, რომ მარტო სასელექციო მნიშვნელობის მუშაობა ამ ხალხური ჯიშებისა, ალბათ შედარებით ასე ვთქვათ, მისი როლის ოდნავ შემცირებას იწვევს, სულს რამდენიმე ადგილობრივი ჯიში, რომელიც ამჟამად გაუჩინარებულია, რომელიც ხასიათდება უკეთესი მახასიათებლებით, მაგალითად დავიღოთ თუნდაც გეოგრაფიულ ქართული სინაპი, რომელსაც გააჩნია თავისი ნიშა ადგილობრივ ბაზარზე, ყავს თავისი მომხმარებელი, საკმაოდ ცივი, სტაბილური მოთხოვნა კულტურაზე და მისი საუკეთესო ფორმების გამორჩევა შემდგომში დაბრუნება წარმოიქმნება თუ თვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცხრის კულტურით არის ძალიან საინტერესო ცხრის ჯიშები, რომელიც სამრეწველო მნიშვნელობით საორიენტაციოდ იქნება საინტერესო. თავისთავად ცხადია, გარაი ლაპარაკი, რომ ამ 180 ფორმიდან 160 ფორმიდან სულ ყველა მოხდეს ამ ფორმატში. Mara mi gochnia, tunda zerti an ori jishi daubume dukan, se tva tsarmoeba sikneva zalyan di tsarmoeba. Ratcheba introducirebuli jishebis gamutslis temas, chven aghunishne tsina prezentatsiashi, ro ratkma unda igirmeba, es ikneva erteti mimartuleba tuton institutisa. Radganats zalyan di raodnobit introducirebuli jishia, chven qala qualan kargat itsit, samsukhavot. Mati, as tva pirveladi კვლევა შედარებით უფრო შეზღუდულია. ამიტომ მეხელეობის ინსტიტუტის მთავარი ფუნქცია იქნება ერთი ნაბიჯით, ან ორი ნაბიჯით წინ იყოს ფერმერთან შედარებით, რომ არ მოხდეს ისეთი ფაქტი, რომ გავამრავლოთ ისეთი ჯიში, რომელიც შემდგომში ფიტოსექტორს უკან დახევს. აქედან გამომდინარე, ეს კვლევა როგორ იგეგმება, ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს ამ მიმართულებით, დაახლოებით 30 ჯიზე ის პირველადი კვლევა. ეს არის სხვადასხვა კერძო ფერმერებთან არსებული ნარგავობები, რომლის საფუძველზეც უფრო შესაძლებელი იქნება, რომ რა თქმა უნდა რეკომენდირება მიეცა. თქვენ აღნიშნეთ იქ, რომ 52 ვაშლის ჯიში გაქვთ გამოვლინდება. ჯიში და ფორმა. მაგრამ
ქართული ჯიშების შესთავაზა ჯერ კიდევ გასული საუკუნის 50-იან წლებში დაიწყო ხობათურმა ხომელდაროშვილმა და ერისთავმა. Da, ei găsirea mi-a fi luat destul de mult. Genofondis, ასე ვთქვათ, ოძიების მთავარი მიმართულება არის უკვე არსებული ლიტერატურული წყაროებით ცნობილი. Ამ ეტაპზე ლიტერატურული წყაროებით ცნობილი იყო დაახლოებით ვაშლის 180 ჯიში, რომელიც არსებობდა კოლექციებში, სკრის კოლექციებში 30-იანი წლებისათვის. Ამ მხოლოდ ეს ჯიშების ძირითადი ნაწილი პრაქტიკულად დაკარგულია. Ჩვენ ახლა რეალურად ვაკეთებთ ძველი დაკარგული ჯიშების უკან მოძიებას. Ამ ჯიშების, რომელიც აღნიშნეთ ამ ფორმებთან დაკავშირებით, ეს არის ძირითადად ის ჯიშები, რომლებიც მაგალითად დავიღოთ ჯიში თურაშაობელი, რომელიც რეალურად პრაქტიკულად რომ გადავწყვეტ თვალი ავიღოთ ამისი კალამი არ არსებობს. ჩვენი ფუნქცია ზუსტად ეს იყო, რომ ის ჯიშები, რომელიც ძველია, მაგრამ ამჟამად დაკარგული იყო, მოგვეძიებინა ამ მიმართულებით მიდიოდა ძირითადად კვლევა. Nu იქნება კიდევ კითხვა თემასთან დაკავშირებით. Თუ კითხვები არ იქნება, მაშინ შესვენებას ვაცხადებთ. Არიან წარმომადგენლები ბანკებისა, Liberty Bank-ის წარმომადგენელი. Თუმცა თქვენ შესვენების დროს შეგიძლიათ რომ გაესაუბროთ ამ თემებთან დაკავშირებით, როგორც აი კრედიტების საკითხი, თანამედროვე და ასევე საქართველოს ბანკის წარმომადგენელი, როგორც არის თვითონ კრედიტების მიმართულება ამჟამად პროგრამების არსებული პროგრამების ფარგლებში. დიდი მადლობა შესვენება ნახევარი საათი. Შევეცდები თქვენი ყურადღება მივიღო, რომ შესვენების შემდგომი ჩვენი თემატიკა ერთი საკითხი გვაქვს, რომელზეც ჩვენ მინდა რომ ვისაუბრო. Საკითხი არის ხერხილის პერსპექტიული ჯიშებთან დაკავშირებით საქართველოში. დასმულიც იყო კითხვა ძალიან დროული ამ მიმართულებით. გენოფონდი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ არის მეორე მიმართულება, რომელიც ფერმერებს აინტერესებს, უბრალოდ მოყვარულ მეხილეებსაც აინტერესებს და მინდა რომ ამაზე ვისაუბრო. Ეს არის ინფორმაცია ხერხილის პერსპექტიული ჯიშების შესახებ. Მოკლე წინაპირობა რო თქვა, მინდა გითხრათ, რომ დაწყებული 1998 წლიდან მებაღე მევენახეობის ინსტიტუტის მიერ სხვადასხვა პროექტების და პროგრამების ფარგლებში განხორციელდა საკმაოდ დიდი რაოდენობის სხვადასხვა ხერხილის ჯიშების შემოტანა. Და ეს ინფორმაცია თვითონ კვლევასთან დაკავშირებით წარმოებდა თვითონ მეხილეობის ჯგუფის მიერ. Და მინდა ვისაუბრო უფრო პოპულარული ინფორმაცია არემიათ სამეცნიეროა ვთქვათ დეტალიზირებული ჯიშებთან დაკავშირებით. Აქ არის გამოყოფილი ის ჯიშები, რომელიც პირველადი კვლევების შედეგად თვლით, რომ მიგვაჩნია, რომ არის საინტერესო. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ჯიშების საწყისი რაოდენობა, რომელიც კვლევას ექვემდებარებოდა, გაცილებით უფრო დიდი იყო. Პირველი კულტურა, რომელზეც მინდა ვისაუბრო, არის ლის კულტურა. Zogadat, ჩვენი სორტიმენტი, თქვენ კარგად იცით, რომ ძირითადად შედგება სამი ჯიშისაგან. Ერთი ჯიში ფართოდ გავრცელებული თეთრ ბალცასაც ეძახიან, ეს არის ყვითელი დროგანა, რომელიც არის გერმანული ჯიში. Და ორი წამყვანი ჯიში, ეს არის თათრული შავი და ხარისგულა, რომელიც საქართველოში გოგრაბლის სახელით არის ზოგადად ცნობილი. Არის მთავარი წამყვანი ჯიშები. Თუმცა, უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ასე ვთქვათ, ადაპტაციის თავისებურებით გამოირჩევიან ეს ჯიშები, თუმცა ახასიათებს რამდენიმე მინუსი. მინუსი ერთი, ეს არის შედარებით უფრო წვრილი ნაყოფები, და მეორე მაჩვენებელი, რომელზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს არის ეგრეთ წოდებული სველის მოწყვეტის ბლები. Ანუ რას ნიშნავს სველი მოწყვეტის? თქვენ იცით, რომ ფუნქცია იკრიფება ბალი, და იმ შემთხვევაში არსებობს ორი ტიპის ბლის ჯიშები.
ერთი კანადის სასელექციო სადგურის მიერ გამოყვანილი რამდენიმე ჯიშია, რომელიც ასევე ჩეხების მიერ გამოყვანილი ჯიშია, რომელიც ხასიათებენ ეგრეთ წოდებული მშრალი მოწყვეტით. Ანუ რას ნიშნავს? ბალს თუ თქვენ სტანდარტული ჯიშის მოწყვეტავთ ყუნს, ნუ აქვს ასე ვთქვა თვითონ რბილობის გარკვეული ნაწილი, რაც მის შემდგომში ბობას იწვევს. Რაც შეეხება ჯიშების, ახალი ჯიშების თავისებურება არის ზუსტად ის, რომ ხასიათებიან ეგრეთ წოდებული არა ყველა რა თქმა უნდა მშრალი მოწყვეტით, ანუ ზრებათ მათ ყუნწი, მაგრამ თვითონ ნაყოფს არ აზიანებს, რაც შესაბამისად შენახვითიან ორგანოზე დადებით გავლენას ახდენს. აქ არის რამდენიმე ჯიშზე საუბარი, რომ დასახელებები მინდა მოვიყვანო. ეს არის ბურლატი, მორო, ლაპინსი, სტელა, კორდია, ფეროვია, სვითარტი და რეჯინა, რომელიც პირველადი შესწავლის შესაბამისად გამოირჩევიან რამდენიმე დამახასიათებელი დადებითი თვისებები. ორ სიტყვას ვიტყვი ამასთან დაკავშირებით. ჯიში, ზოგადად ბალი ან ჯვარედი მტვერია, მაგრამ გამოირჩევა ჯიში სტელა, რომელიც არის თვითმტვერია. აქედან გამომდინარე, ეს არის ჯიში, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ ერთი ჯიში გავაშენოთ ბაღი და შესაბამისად დამტვერებელი არ ქონდეს. გარდა ამისა არის ორი ძალიან საინტერესო ჯიში. ეს არის ჯიში კორდია, ჩეხური სელექციის ჯიში, რომელიც ამჟამად ითვლება ყველაზე უფრო მსხვილ ბალად მსოფლიოში, ითვლება ბლის ერთ-ერთ სტანდარტად, რომლის ზომები არის 8 გრამი და ზოგიერთ შემთხვევაში 12 გრამი, რაც ბლისთვის ძალიან მაღალია. შედარებისთვის ვიტყვი, რომ გოგრა ბლის ზომა წონა დაახლოებით არის 6-6.2 გრამი მეტია. გაუპირატესობები აქვთ ამ ჯიშებს. ეს არის მსხვილი ნაყოფები, 10-12 გრამი დიდი ეგზემპლიარები, ხასიათებიან უკეთესი ტრანსპორტაბელურობით, რაც მიღწეულია მის ხარჯზე, ბილობი არის კონკრევი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ გემო თვისებებზე აისახება, როგორც ეს უმა ხდება ხოლმე, თუ არის მაგარი ბილობიანი ნაყოფები, როგორც ეს უფრო გემურია, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის სასიამოვნო გამონაკლისი, არის მაღალი გემსაგემოვნო თვისებები გამორჩეული ჯიშები. უხმოსავლიანები, თუმცა ეს ცოტა უფრო პირობითი ნათქვამია, რადგანაც ამჟამად ბალი ძირითადად ჩნდება ან ნახევრად ნაგალა, ან ნაგალა საძირეებზე, საძირეებზე როგორც არის გიზელა 5, გიზელა 6 კოლტი, რომელიც ავტომატურად ბუნებრივად აჩქარებს მსხმოიარობაში შესვლას და პლუს ზრდის მოსავლიანობას იმის ხარჯზე, რომ ხეები შეგვიძლია უფრო ინტენსიურად, უფრო ახლო-ახლო დავრგოთ. მაგალითად, სტანდარტული სისტემა დარგვისა ინტენსიური ბაღში არის 5-2-ზე, 4-2-ზე, 4-1-ნახევარზეც კი. მაშინ სტანდარტული ბაღი შენდება 7-5-7-6 კოლტი. სურათები, სვითარტი, რით ხასიათდება სვითარტი? არ არის ესეთი მსხვილი მაგალითად, როგორც არის ჯიში კორდია ან ჯიში რეგინა, მაგრამ ხასიათდება იმით, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე გვიან მოსავლიანი ჯიში. ანუ იგი შემოდის დაახლოებით ივლისის ბოლოს, აგვისტოს დასაწყისში, იმ დროს ბალს ძირითადად მოლეულია. ყველათი მისავა მაინდამინ მსხვილი არ არის, რეალურად საკუთარი ნიშა უკავია ბაზარზე, არის შესაძლებლობა იმისა, რომ განსაკუთრებით ისეთ რეგიონებში, სადაც ძირითადად გვიანი ადგილებია, შეიძლება მოიყვანოთ ბალი შედარებით უფრო გვიან და უფრო ექსტრაპარში გავყიდოთ. ჯიში მორო, საადრეო ჯიშია შედარებით, ფეროვია, თვითონ ჯიშების იმ ციკლის პერიოდები. ეს არის ბურლატი, ბურლატი ძველი ჯიშია, იტალიის წამყვანი სორტიმენტში იყო ბოლო 50 წლის მანძილზე, ეხლაც არის ერთ-ერთი საადრეო წითელ ნაყოფა ჯიშია. არის სტანდარტული, არ არის ეს შრალი მოწყვეტილი ჯიში, ასევე როგორც მორო. რაც შეეხება საშუალო პერიოდის ჯიშებს, საშუალო საგვიანოა კორდია ამ შემთხვევაში, რომელიც მშრალი მოწყვეტისა, ისევე როგორც რეჯინა. ლაპინსი კანადური ჯიშია, რომელიც სტანდარტული მოწყვეტისა, თუმცა ხასიათდებიან მსხვილი ნაყოფებით და მკვრივი რბილობით, მაღალი ტრანსპორტაბელურობით. საგვიანო პერიოდის ჯიშებიდან დამახასიათებელია ჯიში სვითარტი. ეს რაც შეეხება ბლის ჯიშებს, შემდეგი პოზიცია, ეს არის ქლიავის პერსპექტიული ჯიშები. აქ არის ორი მიმართულება ქლიავებისა, რომელიც ამჟამად წარმოდგენილია საქართველოში. ერთი არის ეგრეთ წოდებული ურულების მიმართულება, ანუ შავ ქლიავების მიმართულება. არის რამდენიმე ჯიში, რომელიც შემოტანილია უკანასკნელ ხანებში, მათ შორის ჯიში პრეზიდენტი, რომელიც შემოტანილია საქართველოში
ჯერ კიდევ 70-იან წლებში ჩატარებული იქნა შესაბამისი ექსპერიმენტები და გამოჩვია სკურნაყოფიანობით. კვლევები პრაქტიკულად ამბიშთან დაკავშირებით ჩატარებულია საკმაოდ ისეთი სრულყოფილი, ალბათონი ელენე მაღლაკელიძის მიერ, და რეალურად ძალიან კარგი ჯიშია თვალსაზრისით, რომ არის სკურნაყოფა, გარდა ამისა არის საგვიანო ჯიში, აქედან გამომდინარე შენახვისათვის საკმაოდ საინტერესო და პერსპექტიულია. Potrivit motivului naționalului, și am zis, ძალიან მაღალი. Შემდეგი ჯიში, ესა ჯიში ემპრესია. Ემპრესია არის ამ ეტაპზე ერთ-ერთი ყველაზე უფრო სკვირნაყოფა კლიავის ჯიში. ხასიათდება კარგი სასაქონლო სახით. Საშუალო გრამი არის დაახლოებით 70, რაც ძალიან მაღალია შავი კლიავისთვის. Აქვს მიმზიდველი სასაქონლო სახე. Შედარებით დაბალი გემური ჯიშებით ხასიათდება, ვიდრე მაგალითად სტანდარტული ჯიში სტენლი, მაგრამ ამ ეტაპზე ერთ-ერთი საუკეთესოა სარეალიზაციო თვალსაზრისით. ჯიში ბლუფრი, რომელიც არის ჯიში სტენლის მსგავსი, მაგრამ უფრო მსხვილი, ერთ-ერთი საუკეთესო საგემოვნო თვისებებით გამოირჩევა ბლუფრი და ვთქვით, რომ აი ჯიშები ძალიან საინტერესოა ახალი კლიავის ბაღების გასაშენებლად. Ორი საინტერესო ჯიში კიდევ, ესაა ჩეჩანსკაი ნაიგულია, იუგოსლავური ჯიში, დაახლოებით სტენლის ტიპის რეგულარულად მოიარე ჯიშია. Ჯიში ერლი იტალია, რომელიც შეიძლება იყოს ასე ვთქვათ ბაზარზე ორიენტირებული, შედარებით ადრეო ჯიშის თვალსაზრისით, ეს შემოდის დაახლოებით ივლისის ბოლოს. სურათებზე შეგიძლიათ შეხედოთ, ეს არის ჯიში ბლუფრი, ჯიში ემპრესი. ნახა, სურათები სხვადასხვა ფორმატშია გადაღებული, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს ემპრესი აშკარად ძალიან მსხვილი კლიავია. თავისებურებები ამ ჯიშებისა, რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ, სტანდარტულ ჯიშებთან შედარებით რა არის? სკვირნი ნაყოფები ტრანსპორტაბელობა უფრო უკეთესია, მაღალი გემური თვისებები გამოკლებით ემპრესისა და არის უნივერსალური მიმართულების, ანუ სტანდარტულად ჩირისათვის ყველაზე საუკეთესო ჯიშად ითვლება აჟამის უმურულა, ამ ეტაპზე ჯიშია გამოყენებული საჩირო მიმართულებით, რომლის კლონი DNT-77-ია ძირითადად გავრცელებული შეერთებულ შტატებში, იგივე საფრანგეთში. თუმცა არსებობს უნივერსალური მიმართულების სხვა ჯიშები, როგორც არის სტენლი, ასევე მაგალითად ჯიში ჩაჩაკსკაი ნაიგულია, ასევე ბლუფრი, შესანიშნავი საჩირო მასალა წარმოადგენს ასევე. რასაც ვერ ვითხვით მაგალითად პრეზიდენტზე და ვერ ვითხვით მაგალითად ემპრესზე. თუმცა მათ თავიანთი ადგილი აქვთ, ეს არის საბაზრო ღირებულების მაღალი ხარისხის ხილი, რომელზედაც გუთხოვნა პრაქტიკულად საკმაოდ მაღალია. სიმწიფის პერიოდის მიხედვით თქვენ ხედავთ, ერლი ბიგი ჩაჩანსკაი ნაიგულია, ჩაჩანსკაი ნაიგულია სადღაში აგვისტოს შუა რიცხვებში. შემდგომ მოდის სტენლი, ფირენცე, ბლუფრი, ეს არის აგვისტოს ბოლოს, სექტემბრიდანაც ქცი და ყველაზე საგვიანო პერიოდი ჯიშია, ჯიში პრეზიდენტი. Და კიდევ ერთი მიმართულება კლიავი ჯიშებისა, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის ეგრეთ წოდებული ჩინურ-იაპონური ჯგუფის კლიავები, რომელთანაც საქართველოში უკანასკნელი 15 წლის წინ მოიკიდეს ფეხი. საქართველოში ცნობილია ბერძნული კლიავების სახელწოდებით იმის გამო, რომ მათ შემოტანა სპონტანურად ხდებოდა სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის ესა ბერძნეზე, ამიტომ დაარქვეს ეს ბერძნული კლიავი. თვითონ ბოტანიკურად იგი წარმოადგენს განსხვავებულ ჯგუფს პრუნუსებისას, მაგრამ ეს უფრო ინტერსპეციფიკური ჰიბრიდები. ეს არის პრუნუს სალიცინას და სხვადასხვა ამერიკული ჯიშების სახეობების, მათ შორის ევროპული სახეობების ჰიბრიდები. და რამდენიმე ჯიში თვითონ მებაღე მონახეობის ინსტიტუტის მიერ შემოტანილი იქნა დაახლოებით 18 ჯიში, დაწყებული გასული საუკუნის დასასრულით, და მაგრამ რამდენიმე ჯიში გამოიყო, რომელზეც მინდა ვისაუბრო. ჯიში პირველი, ეს არის პიარი, წარმოადგენს კალიფორნიისათვის სტანდარტული ჯიშ, ჩინურ-იაპონური ჯგუფისა. სანამ ჯიშებზე ვისაუბრებ, მოკლე ინფორმაცია, თუ რითი ხასიათდებია ჩინურ-იაპონური კლიავები. ანუ განსხვავებით ჩვეულებრივი კლიავებისაგან რითი გამოირჩევა? პირველი, ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული ფორმა, უფრო მრგვალი, გავს დაახლოებით ნექტარინს, ანუ ვაშლატამა, მსხვილი საკმაოდ, კურკა აქვს, წააგავს უფრო ტყემალს, ვიდრე მაგალითად ჩვეულებრივ კლიავის კურკას. ხასიათდება
და ზოგადად პატივსაცემი მსოფლიოში ამ კულტურას ერთი მიზეზის გამო. Თქვენ კარგად იცით, რომ საგემონო თვისებები მაგალითად ატმის ნახვევის მსგავსი, ანუ ატმის ჯიშების გარჩევა იმით საკმაოდ რთული საკითხია. ამ დაუბერტი გემმა საუბარია ფლიავებთან მიმართებაში. Am თვალსაზრისით განსხვავებული კულტურა, ვაშლის კულტურა, მსხლის კულტურა, რომელიც თითოეული განსხვავებული ჯიში აბსოლუტურად განსხვავებული გემოთ ხასიათდება. Ასეც მიეკუთვნება ზუსტად ჩინური აპონური ჯგუფის კლიავებიც, რომელიც თითოეულს აქვს თავისი ორიგინალური განსხვავებული გემო, რომელიც ერთმანეთს არ გავს. Და შენახვის უნარიანი შედარებით საგვიანო ჯიშებია, შენახვის უნარიანობის მაღალი თავისებურება გააჩნია. დადებით მახასიათებლებზე ვისაუბრებ და ორ სიტყვას უარყოფით რა ვიტყვი. Priari, ეს არის, როგორც გითხარით, მთავარი ჯიშია, ერთ-ერთი მთავარი ჯიში კალიფორნიაში, წამყვანი ჯიშია. Მას უკავია მეორე ადგილი ანჯელინოს მერე, რომელიც არის მთავარი ჯიში ამჟამად. Და მესამე ჯიში, რომელიც არის საინტერესო, ეს არის ვოცხუნი. Ახასიათებელია ჩინური აპონური ჯგუფისა არის ის, რომ მათი ფორმირება ძირითადად ხდება პროცენტალური ბერული სახით, მაინც და მაინც კარგად ვერ ლებს ნესტიან ადგილებს, განსაკუთრებით ჩამდგარ წყალს, უფრო რეგულირება აქვს გახმობისაკენ. სხვასაც თავისებურები ვიჭირდება ამ განსხვავებული ჩვეულებრივი კლიავისაგან, შედარებით უფრო ზომიერ გასვლას მოითხოვს. გასვლის მერე აუცილებელია რამდენიმე ფუნგიციდის გამო შესხმა იმისათვის, რომ არ მოხდეს მისი დაზიანება. სხვა თვალსაზრისით არის საკმაოდ პერსპექტიული ადგილობრივ ბაზარზე რეალიზაცია ამ ეტაპამდე, ჯიშებიც არის, როგორც ვთქვი, საკმაოდ კარგად ხდება მისი რეალიზება. Არის ეფექტური, საკმაოდ მაღალმოსავლიანი და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთ როგორც პოზიცია დივერსიფიკაციაში ბაღების გაშენებისთვის შეიძლება გამოიყენოს ეს კულტურა. სურათებს ხედავთ, რამდენიმე მახასიათებელი ეს არის. Უფრო შავი კლიავები, შავი ფერის, უფრო სწორად იასამნის ფერი. Ანჯელინო ფრიარი წამყვანი ჯიშებია, ფორჩუნი ეს არის გულისებრი მოყვანილობის საკმაოდ მაღალი საგემონო თვისებების ჯიში. ანჯელინოს ფრიარი ძირითადად იკრიფება აგვისტოს ბოლოს სექტემბრის პერიოდში, რამდენიმე კრეფა ჭირდება ამ კულტურას, განსხვავებით შავი კლიავის საჭირო მაქსიმუმ ორ ვადაში მოკრეფა, აქ დაახლოებით 3-4 ვადა ჭირდება მოკრეფას, იმიტომ არაერთგვაროვანი სიმწიფის პერიოდი აქვს. ფორჩუნი არის წითელი ფერის ჩინური აპონური კლიავი, რომელიც შემოდის ივლისის ბოლოს აგვისტოს დასაწყისში. Ანჯელინო ფრიარი ეს არის საშემოდგომო ტიპი. ატმისა და ნექტარებთან დაკავშირებით მინდა ასევე ინფორმაცია მოგაწოდოთ. ჩვენ ქონდა შემოტანილი დაახლოებით 52 სხვადასხვა ჯიში ატმისა და ნექტარების. აქედან რამდენიმე, ასე ვთქვათ, პირველადი შედეგი, რა თქმა უნდა, შედარებით გამოირჩეს ამ სამყაროდ. Колекция, რომელიც იყო ზოგიერთი ჯიშის ფიზიკურად ვერ მოხერხდა შედეგების მიღება და აქედან გამომდინარე როგორც გაჩული იყო თავის ძილიდან. Რამდენიმე ჯიში ეს არის ბლოჰეივენი, ლეგანდლები, სპრინგტაიმი, ნოვემბრი და ფაიერტაიმი. Ну, ამ ეტაპზე ჩანს, რომ საკმაოდ პერსპექტიულია, რითი ხასიათდებიან ამ ჯიშები. Პირველი მსხვილნაყოფიანობა, მაღალი ტრანსპორტაბელურია უფრო იმ ჯიშებთან შედარებით, რომელიც საქართველოშია გავრცელებული. Არის ყვითელბილობიანი ატომები. Ну, кажется, что ყვითელბილობიანი ატომები, როგორც ეს ძალიან დაბალი ტრანსპორტაბელურობა ახასიათებს მაგალითად სტანდარტული ჯიშებით, ეს ელბერტა. ამათ ახასიათებს, რომ უფრო მაღალი ტრანსპორტაბელურია ეს ერთი. მეორე არის შეფერო აქვს, ну, რამდენიმე ჯიშის გარდა, მაგალითად, ოჰენრის გარდა, რომელიც ითვლება ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ ატომად სოფლიოში. ახასიათებს ერთი საკითხი, ეს არის ძლიანი პრაქტიკულად შეფეროა 95% წითელი ფერისა. Ანუ ჩვენ თავი ეძახიან დაბალ ბარხატის ტიპის ასეთი მიმართულების ატომებია. Და ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, სორტიმენტის გაუმჯობესება ამ ჯიშებით სხვადასხვა რეგიონების მიხედვით გამოსდა არის ძალიან საინტერესო. სურათების ხედავ. კარგი ჯიშია, კარგი ელეგანტურადი. ძირითადად უფრო ასე ვთქვათ საშუალო პერიოდის ჯიშებზე არის გაკეთებული აქცენტი, თუმცა არსებობს ჯიშის სპრინგ ტაიმი, რომელიც
Cartis pirobebistuis, ikrepeba uke inisis bolos, ivlisis dasatskeshi, rats sheileva chaitvalos, ro kakhetis regionistvis zalen zainteresu sheileva. Nektarinis perspektivuli jishebze, minda visaobro, es ai nevi aris California, big topi, romelis, etot sauketesu amachios, aseve Venusits, romelis standardul jis, romelis amjamat ari gavtselebu, sakartvelos, ai jish stagrad goldi. Aris dahoi Red Goldis doneze rol simțivis perioade vizu da gam scoave buleu simțivis gergerovit vizu da zalim beuri ahal nișia vive buli Stark Red Goldi ii hodar ceva standartat vașlat amas am nectarinis Cuitar bilobiania, Venusi, Victopus, cuitar bilobiania, nevi ariu tetru bilobiani, vașlat nectarin. Umsquili naqopebit magalishe naqusunulobi gamoiqvi gamo piatsobi gaachini amjishebs da shemdegi saketqi romdzats minda visaubro shevetsadero standartul jishebze romets akhal jishebia federebit beuria tsnobili vashis kulturastan dakavshirebi da umsurdao randomi informatsia momeqvadebnia tsalke mimartulebaze vashis jishebisa romelts aris ketsadmi immunuri jishebi ძირითადად ორი პროექტი მუშაობს ასეთი ჯიშების მისაღებად. ერთი არის ეგრეთ წოდებული პროექტი COOPI, რომელიც შეერთებული შტატებისა და ევროპის მეცნიერების ერთობლივი სამუშაოს წარმოადგენდა. დაიწყო 30-იანი წლებიდან გასული საუკუნის. და ძირითადად იდეა იყო ჩატარებულიყო. ხდებოდა შეჯვარებების გაკეთება. მალუს ფლორიგუნდა არსებობს ასეთი სახეობა, რომელიც ბუნებრივად ახასიათებს კრიზისადმი გამძლეობა. Mare malus problemunda sau zile bune vor fi tu se vei vii pirul de chestia de a o dăm chela listul la vașili, a acus tău și dăm acasă te bere a pipki, romai ce nu am și cu el a practicul at cu el am jis că am polilios, am acasă te bere și dar își acum am jauva i-am șabavi, dar cei dat mete ne vedea cu dormut cel ce a de sape curopri, ce joare bivis să șoale electron mi-e vod mete na calibat comerțul at mi s-a vebi vașili scetzadmi, nu mi-i dișeni. Da, მეორე მიმართულება ეს არის ევროპული პროექტი, რომელიც დაიწყო 80-იან წლებში და გამოყენებული იყო ძირითადად ამ COOPI-დან მიღებული საწესო ჯიშები. მეორე ჯიშია მიღებული, მაგრამ კომერციული და თუთა ძალიან ისეთ შედარებით ნაკლები ჯიშებს აქვს. ამ ეტაპზე არსებობს დაახლოებით 20 ჯიში, ეცად იმუნური, რომელიც პარტოდ არის გავრცელებული და მათი ფართო პროპაგანდირება ხდება. საქართველოში შემოტანილია რამდენიმე მათგანი და მათზე მინდა ვისაუბრო. Nu este aici și Florina Miroeli, numele ce mă dau în Lihu, ca cartoloși, o tumul dat în Slepși, Batonic Ochi Barbaca de Smier, la scopirul cât s-a mimul Gishi, o numis Gamustas, o Herda, Gishi Red Free, am încă opt să ameti, Gishi Surprise, am încă Golden Resistant, în momentul ăsta eu am vrut să coșe, Batonic Ochi Barbaca de Smier, Da, სხვაჯიშების ჩამონათვალი ეს არის ჯიში, ჰოლანდიური ჯიში არივა, Gold Rush, Liberty Enterprise და Pinoa. ორ სიტყვას ვიტყვით ჯიშთან დაკავშირებით. Რითი ხასიათებიან ჯიშები? Практиკულად იძლევა შესაძლებლობას ფეცად მინიმუმი ჯიში, რომ ძალიან გამოიჩინოთ ფუნქციური დაჭირთვა, რაც არის ძალიან დიდი შევავათი რეალურად ეფექტის ნებაღეებისათვის. Თუმცა გასათვალისწინებელია, რომ ზოგიერთ კეცად მიმუნურ ჯიშს ნაცრის მიმართ აღმიმრეობა დაკნენ გაუნდიან ზოგ სჭირდება ნაცრისაწინააღმდეგოდ წამოვლების ჩატარება. Ფლორინა კვერინა პირველი კომერციულად საკმაოდ ეფექტური ვაშლია, თუმცა ასე ვთქვათ იმზიდველი სახით გარკვეულ შემთხვევაში გამოირჩევა არ გამოირჩევა. Ძალიან კარგი არჩევანია სხვა ეს ჯიშები, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოს რეგიონისათვის, სადაც კეცადმი დაზიანება და მდრიკილება ფართოდ არის გამოხატული. Ჯიში Red Free არის წითელი ჯიში, რომელიც გემოთვისებებით შედარებით უფრო დაბალია. Ფლორინას გემოთვისებები გამაკმაყოფილზე უფრო მაღალია. Ჯიში არივა წარმოადგენს ახალი თაობის სასელექციო კეცადმი იმუნურ ჯიშებს, რომლებიც ასეთებიან როგორც მაღალი გემოთვისებებით, ასევე მიმზიდველი სასაქონლო საქმე. ის Golden Resistant-ი, ანუ
surprise-ი, რომელიც საქართველოს უნივერსიტეტის სახელით არის ცნობილი, ასევე მიეკუთვნება ამ მიმართულებას, წარმოადგენს Golden-ის პრაქტიკულად ანალოგს. Და ვფიქრობ, რომ კარგი არჩევანია ესეც დასავლეთ საქართველოს რეგიონებისათვის, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ მიდრეკილება აქვს შემდეგ. Ჯიში ლიბერტი, წითელი ჯიშია. Საკმაოდ ინტენსიურად ისხავს, გამოიწვია მეთქვა, რომ ყველა ჯიში ძირითადად თვითმწერია, პრაქტიკულად რაც იშვიათად გვხვდება ვაშლის კულტურაში. აქედან გამომდინარე, მოსავლიანობა საკმაოდ მაღალია. Da, asta e un sac de natură, am ajuns în Europa și s-a zis, nu e special, am ajuns să văd și o mimatură, bistro, ne bistro, am mai bistro, twist, mi-a dat un nou mașin, publici de pe cam, am mai bistro, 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 am Tumca, მისი მოხმარების პერიოდი კრება დაახლოებით იანვრის შემდგომ, მანამდე მისი გემოცდილების საკმაოდ ცუდია, დაბალი ხარისხისა. Თუმცა ეფექტური გარემოებით გამოირჩევა, ინტენსიურად ისხავს, მოითხოვს დანორმებას და დანორმების შემთხვევაში ცვლილებებსაც ვიღებთ. Ჯიში ენტერპრაიზი, რომელიც გავს დაახლოებით ჯიში ლიბერტის, მიკროფონი ესეც საინტერესოა და ჯიში ბინოვა, რომელიც ამ ეტაპზე ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო კეთილსადმი იმუნურ ჯიშად. გამოირჩევა როგორც შესანიშნავი გემოითვისებებით, ასევე კეთილსადმი საკმაოდ მაღალი გამძლეობით. ეს არის არივა, ვხედავთ, ეს ჰოლანდიური ჯიშია, წითელი ბერის, და ჯიში გოლდრაში, რომელიც ტიპიურად გარეგნობით ძალიან გოლდენდერიშეს, თუმცა გემოითვისებებით რა თქმა უნდა გოლდენდერიშეს ჩანს. Anu ვისაუბრე დაბადებით ხარეებზე, ვიდრიობა შეწირებულია, არის პრაქტიკულად ძირითადი არჩევანი ორგანული მეხილეობისა. Anu პრაქტიკულად ძალიან რთულია ორგანული მეთოდებით ტვინის მოყვანა, ვაშლის მოყვანა და გათვალისწინებულია ხომ როგორც ესე ამ ჯიშების გამოყენება. Უარყოფითი მხარეები, ეს არის შედარებით დაბალი გემოითვისებები, შედარებით გამოკვირდოთ. Ამიტომაც სტანდარტებად აღებულია ისეთი კომერციული ჯიშები, როგორც არის Golden Delicious, როგორც არის Gala, როგორც არის Fuji, მათთან შედარებით რა თქმა უნდა გემოთვისებები ისეთი არ არის, თუმცა პინოვა გამორჩეულია ამ თვალსაზრისით, რომ უკეთესი არა, ინდონეზია მაინც არის. Არის საშიშროება, რომ სხვადასხვა ახალი კლონები ჩნდება კეთის სპორებისა და არის საშიშროება შეიძლება არის მალის ფლორიგუნდას, რომელიც გამოწვეულია ერთი ოლიგოგენის ვეეფის მოქმედებით არსებობით გენომში, მისი გადალახვის საშიშროება არსებობს. ამ ეტაპამდე ვერ უწევდა კონკურენცია ძირითად ჯიშებს და გამოკვეთილი დე ჯიში არ არსებობს. არის ასეთი ჯიში ენოვა და ბრინა, რომელიც იტალიური სელექციისაა. დიდი ხნის განმავლობაში ფართო რეკლამირება მიდიოდა ამ ჯიშების და ითვლებოდა, რომ საინტერესო ჯიშები არის, მაგრამ უკანას მეხანებში უარყოფითი დასკვნებით არის ამ მიმართულებით მიღებული, როგორც წესი ეს არის სიმსხოსთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე კვლევები ამ მიმართულებით ვითარდება. რო შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, ანუ რეალურად ჯიშების გაახლების პროცესი საკმაოდ აქტიურად მიდის მსოფლიოში. არის ერთი პრობლემა, რომ რეალურად ჯიშის შესაფასებლად საჭიროა მინიმუმ 4-5 წელიწადი. ამ 4-5 წლის შემდგომში ხდება რეალურად ამ ენერგების გავრცელება და გამოდის, რომ რეალურად დაახლოებით 8-წლიანი ჩამორჩენა სამ მიმართულებაში მუდმივი. თუმცა, რა თქმა უნდა, მდგომარეობა გაცილებით უკეთესია ეხლა, ვიდრე იყო მაგალითად 15 წლის წინ, მაგრამ რეალურად კვლევა, რომელიც მიმართულია ახალი ჯიშების გამოცდის კუთხით, არის მუდმივი პროცესი. და თვითონ ინსტიტუტსა ჰქონდეს ეს ფუნქცია, რომ ყოველთვის იყოს ცოტა უფრო წინ, მისცეს საშუალება ფერმერს, რომ არაკეთოს თავის ნაყოფში ექსპერიმენტები, ყოველ შემთხვევაში პირველადი კვლევები მაინც ჩაატაროს ინსტიტუტმა, რომ წინ მისცეს პრაქტიკულ მხარეს იმ ხალხს, ვინც მებაღეობით არის დაკავებული, გაცილებით უკეთესი ინფორმაცია, ვიდრე თვითონ აკეთონ ეს ექსპერიმენტი. Თუ კითხვები იქნება ამასთან დაკავშირებით, შევეცდები, რომ დიდას ვფიქრობ. Tu
მოძია აი სიმწიფის პერიოდები რომ არ გაჩვენები ეს არის შემოყოლილი ქვეყნებში სადაც თუ აქ დაკვირვების შედეგი სიმწიფის პერიოდის თემა არ ხომ ზოგადად სტანდარტული რა თქმა უნდა მაგათაც რო ავიღოთ გურჯაანი და გორის რეგიონი სხვა ბატამში არის დაახლოებით 51 ან 22 ეს ჩვენ პირობებში ეს მონაცემები აღებულია გორის პირობებისათვის ძირითადად რა თქმა უნდა ამაზე არ არის საუბარი იმიტომ რომ ძირითადი ექსპერიმენტალური ბაღები მოთავსებული იყო ამ მარტივ გორის რეგიონში და მონაცემები გვაქვს გორის ნუ ისე მეც საშუალო ხოს ანაო საფასაჟი საშუალო თავისთავად ცნობია კახეთში ეს თემა აბსოლუტურად სხვანაირად იქნება იგივე ატლანტა მიმართებაში, იგივე კლია ატლანტა მიმართებაში ძალიან კარგ მაგალითს გეტყვით. ჯიში ანჯელენო, რომელიც გორის პირობებში იკრიფება სექტემბრის ბოლოს, თითქმის ოქტომბრის დასაწყისში. აგვისტოს ბოლოს კახეთში პრაქტიკულად უკვე ცივა, ისეთ მდგომარეობაში არის. ანუ ეს არის გამიკითხვა იყო მოცემული მონაცემების შიდა კარტლის ასე ვთქვათ წამყვანი სამრეწველო რეგიონის თვალსაზრისით მაგალითად ახალციხესთვის შეიძლება აბსოლუტურად თვითონ საჭიროა ყველა მიკროზონაში გამოიცადოს თავისი სიმწიფე რა თქმა უნდა შეუძლებელია ასე ვთქვათ რაღაც სურათი შექმნა ერთი კონკრეტული მაგალითისა მაგრამ პრობლემა ის არის რომ ესეც კი არ არსებობს და თუნდაც ერთი რაღაცა პირველადი მასალაც რაღაც სასაფუძვლეს იძლევა თორე სამწუხაროდ ამ ეტაპზე სისტემა ნიშნა გამოცდების არ არსებობს. რო თქვა გულწრფელად, ბატონო? არა, გულწრფელად რო თქვათ, გონია რომ ალბათ ესეთი სიტუაცია არის, რომ ალბათ ვერ აღდგება სამწუხაროდ, იმიტომ რომ ნიშნა სისტემის გამოცდაზე კი არა, რამდენიმე 2, 3 ძირითადი ნაკვეთი შენარჩუნებაზე საუბარი, რაც გაგვაჩნია. ერთადერთი რაც ამ მიმართულებით შეიძლება ჩვენ გვაინტერესებს და ეს შეხვედრაც რომ ანუ არსებობს ძალიან ბევრი კერძო ფერმერი რომელსაც აქვს საკუთარი ნაკვეთები სხვა სხვა ნიშები ჩვენ ვცდილობთ და ძალიან კარგი იქნება რაღაც მონაცემთა ბაზა ამასთან დაკავშირებით იყოს რომ ჩვენ შევძლოთ რომ შეიძლება აგრარული უნივერსიტეტმა ვერ გააშენოს ეს ნაკვეთები მას სადღაც ადგილებზე სადაც ფერმერებს უკვე აქვთ ეს ბაღები იქ მიიღოთ მონაცემება რომ რაღაც ძირითადი სასაფუძვლო კვლევების შესახებ ინფორმაცია მიიღოთ თორე თავისთავად ეს ნიშნა გამოცდის სისტემის არ არსებობდა და ძალიან ბევრი პრობლემებს ქმნის. თუმცა რეალობას რო თვალებში შევხედოთ, ალბათ ეს ამ ეტაპზე შეუძლებელია. იგივე თემა, ანუ რეალურად აქ არის არა თემა იმასთან დაკავშირებით, არის მენეჯმენტის საკითხი, დაფინანსების საკითხი და რომელიც ამ ეტაპზე ვერ დგას ალბათ სათანადო დონეზე, ამიტომ ერთადერთი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ ის რაც ჩვენ რესურსებში არსებობს რომ კოლექციები რომელიც არის ჩვენი განკარგულების ნი იქ ჩავატაროთ ეს კოლექცია კარგი თუ შეკითხვები არ არის დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ სულ ყველას ასეთ პერიოდში გამოძებნეთ რომ მოგზამდით დიდი მადლობა მოგზაურობისათვის, ყველას გისურვებთ წარმატებებს და ჩვენც ყველანაირად შევეცდებით თუ რაღაც დახმარება შეგვიძლია, ჯერ მომართოთ. თვითონ ეს ტიპის მერე ვაპირებთ მოკლე კურსის ჩატარებას, ვისაც სურვილი იქნება, ჯერ დაგიკავშირდეთ და შევხვდებით შემდგომში. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის და თანამშრომლობისათვის.